მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო, ჩვენ სხვა არხზე ვართ, სხვა ქვეყანაში, ბოიარის ციხესიმაგრეში, სადაც დღეს ითამაშებენ მფრინავი წარმომადგენლები საქართველოსი, კერძოდ კი აირზენას წარმომადგენლები. მათ წარმოგვიდგენს ჩვენი ნანიკო ხაზარაძე. ნანიკო! თამაში იწყება. მოვედი. დაბულ. გამარჯობა დოდო. გამარჯობა ნანიკო. დაბრუნდით თორე ადგილები დაიკავეთ, ეს გახლავთ აირზენას გუნდი. აირზენას გუნდია. ვინ არიან ესენი? აირზენას გუნდია, რომ მე მეგონა რომ მათი ყველა გმირი იური გაგარინი იქნებოდა, მაგრამ აქ შევცდი, ესე იგი მარტო ერთი გაგარინი ყავს, დანარჩენებს გზადაგზა გავიგებთ. მოკლედ გუნდის კაპიტანი. კი ბატონო, ვინ არის? ზურაბ ჯაფარიძე. ზურაბ ჯაფარიძე. ყოფილი მძლეოსანი და მოცურავე. დღეს მხოლოდ თევზაობს. აი ესე გადაწყდა მისი ცხოვრება ამ ბოლო დღეს მარტო თევზაობა არ მოგიწევს, მაგას ვნახავთ კიდევ და კარგად მისმინე, მისი ყველაზე წარმატებული დღე თავის ცხოვრებაში ითვლება პარლამენტის აღება. თქვენ აიღეთ პარლამენტი? რევოლუცია. ერთ-ერთი წინა რიგებში იდგა. ყოჩაღ. რა ხან პარლამენტი აიღო? არა, არ დამიტოვა ეს. აი, არა უფროს. კარგი, ვაგრძელებთ ესე იგი გუნდის წევრები შევამართლოთ. ზვიად გულედანი მეორე გუნდის წევრი, სპორტის ოსტატი წყალბურთში, ასე რომ იგი დღეს წყალს არ შეუშინდება და საყვარელი გმირი მისი არის ცოტნე დადიანი, სამწუხარო არა არც ხელა და თაფლი არ გვაქვს, მაგრამ ოცნებობს საქართველოს დაახლოებით ესეთ რამეს მოგიწყობთ. კი ბატონო. შენ არ ინერვიულობა. არ შეგეშინდეს. გიორგი გოგიბერიძე, რაოდენ საოცარიც არ უნდა იყოს, მისი საყვარელი წიგნები გახლავთ კამასუტრა და 1001 ღამის ყველა ტომი. ასე რომ უფრთხილდით ესე იგი, ბატონ გიორგის უყვარს მოგზაურობა, მისი გმირია იური გაგარინი. ეს კი ერთადერთი არის ვისი გმირიც არის იური გაგარინი. გადავდივართ. და რო ამბობენ რომ არ გაფრენილაო. მართალია. მართლიაო, თან გეთანხმება. კარგით, მამაგეიშვილი თამარი პირველი მანდილოსანი ამ გუნდის, მხატვრული მოტამარჯიშე იყო თავის დროზე, უყვარს გი დე მოპასანი და მოგზაურობა. ნახე როგორი რომანტიულია. აი, იმიტომ გამომიგზავრე? კი, თქვენთან ერთად. და მისი დევიზია დაიხარჯე ბოლომდე და მე იმედი მაქვს, რომ დაიხარჯებით ყველა. ის არის წლით ვეფხვი და თვეებით ლომი, ასე რომ ფრთხილად. შენი ნათესავები მყავს აქ, რომლებიც სხვათა შორის კარგ წინააღმდეგობას გაგიწევენ. და ბოლოს ქალბატონი მონიკა. მონიკა? ლათიპაშვილი. გულში რომანტიკოსია, მისი ჰობია ენების შესწავლა. რამდენ ენას ფლობ, მონიკა? ერთი ხუთს. ხუთს. მაგრამ ყველა სრულად არა. გვითხრა რამე ფრანგულად თამაშის დაწყებისთვის. ფრანგულად არ ვიცი. ესე იგი ფრანგული არ იცი, კარგი და ისე ცხვარია. არა, ებრაული ვიცი. ებრაული იცი. ჩეხური არა, ხო? არა. არა. კარგი. კარგი, ენების დრო არ არის, მე მოკლედ, მინდა გითხრათ ესეთი კარგი რამ. ჩვენი თამაშის წესებს შეგახსენებთ. კონკრეტულ შეზღუდულ დროს გაძლევთ იმისათვის, რომ ოქრომდე მიღწევას სცადოთ. პირველი ნაწილი ჩვენი თამაშისა შედგება 7 დაბრკოლებისაგან, სადაც გასაღებები უნდა მოიპოვოთ და ორჯერ მოგიწევთ ასვლა უხუცესად აი იქ ზევით. ასევე გასაღების ასაღებად. თუ ხუთ გასაღებს მოიპოვებთ ამ 9 დავალებიდან, მაშინ გადადიხართ მეორე ეტაპში. მეორე ეტაპში გადასვლა ნიშნავს იმას, რომ თქვენ ორი თავგადასავალი გელოდებათ იმისათვის, რომ ორი მინიშნება მოიპოვოთ და კიდევ ერთხელ უნდა ახვიდეთ მინიშნებაზე უხუცესთან. სამივე მინიშნება თუ გექნებათ, შეიძლება გამოიცნოთ ის მთავარი სიტყვა, რომელიც მერე აი აქ უნდა განალაგოთ და თუ ფულს მოიგებთ, ანუ მოიპოვებთ, თქვენი იქნება და როგორც გინდათ ისე დახარჯავთ. თუ არა და მე ყველანაირად შევეცდები, რომ ხელი შეგიშალოთ, მაგრამ მოძრაობაში დაგეხმარებიან ანზორი და ჯუმბერი. გაიცანით ეს ხალხი, ისინი დაგეხმარებიან, რომ წყნარად იმოძრაოთ ჩვენს ლაბირინთებში. მზად ვართ? არ დაუჯეროთ, არაფერი საშიში არ არის. ძალიან საშიშია ყველაფერი, მინდა გითხრათ. ერთობა. ძალა ერთობაში არ და გავიწიოთ. აქ არ ამართლებს. ამართლებს. აქ არ ამართლებს. ამართლებს. მიშელ ამურ? მაგას ვნახავ. ლეგონგე. თამაში დაიწყო. წავედით. გამანახეთ ენერგია, თამაში დაიწყო, საჭიროა თქვენი შემართება. მოვედით, პირველი ოთახია, არ შეგეშინდეთ არც ეს, ყველაფერი კარგად არის. ნუ უყურებთ ესეთ სახეებით. ესე იგი, აქ ჭირდება ვინმე მამაკაცი, ყოჩაღი, რომელიც მარტო შევა ოთახში და მე გითხარით, რომ ძალა ერთობაში აქ არ ამართლებს მეთქი, აქედან თუ გაგამხნევებენ უბრალოდ. და ისიც მინდა გითხრათ, რომ ძალიან ცუდად ისმის მათი გამხნევება. მოდი აქ შევიდეს ჩვენი გუნდის კაპიტანი. აბა კაპიტანო, მაგრად. მოდი, დადექი ახლოს. ჩვენ ყველანაირად მზადყოფნაში იყავი. და ნახოთ რა ზიზავს გუნდის კაპიტანი. წავიდა დრო. ეხა ერთ-ერთი მას რაც ჭირდება, ეს არის თქვენი მხარდაჭერა. პირდაპირ არის გასაღები. გასაღები არა, უნდა აძვრეთ ხო? ცხენზე. აი ესე მოთავსდეს. აი ესე ყოჩაღ, ყოჩაღ. ენერგია მიეცით. რკინაში. შეეცადე რომ ფეხები რკინებიდან არ გამოიღო. აი ესე დრო ჯერ არის, მაგაზე არ ინერვიულოთ, უბრალოდ თქვენ აი ეს უნდა დაუჭირეთ მას თქვენი ხმით. მე მგონი ფეხი არ გამოიღო, ისე გადადე ყველა. არაჩვეულებრივად დაიწყო. მაგარი ხარ, მიდი ბოლომდე. ყოჩაღ, ყოჩაღ, მიდი, მაგარი ხარ, მიდი, მიდი. კიდე, კიდე, მიდი, მიდი. ყველაზე უფრო ეხლა. მაგრად ფეხი გაუძლოს. დრო გაქვს საკმარისად, ასე რომ ნუ გეშინია. არ იჩქარო, არ იჩქარო! ნელა, ნელა. გესმის ჩვენი ხმა. ესმის, ესმის, მაგრამ ეხლა უბრალოდ მას თავი არ აქვს რომ გიპასუხოს. მიდი, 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 მიდი. კაი ხარ, დროზე, დროზე ცოტა. ფეხები შეეცადე რომ არ გამოგივარდეს. მოტრიალდი. თუ ვერ შეძლებ, მაგარი ხარ, მაგარი ესე. თუ შეიძლება, ჭირდება მას. მიდი, მიდი, მიდი. ზურა, ზურა, მიდი, მიდი. წინ, წინ, ნუ გეშინია, დრო საკმარისად გვაქვს, ნახევარიც არ გასულა ჯერ და სულ ოთხი ბარიერი გაქვს გადასალახი. მე მგონი. სულ ოთხი დარჩა, სულ ოთხი. გამხნევ, გამხნევ, გამხნევ. დაისვენე, შეგიძლია დროც გაქვს დასვენების. არა, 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 არა. რა დრო დასვენება? დასვენება არ შეიძლება, არ არ გაჩერდე. გაჩერდი, არა. ეგ არის. დრო დარჩა ნახევარი და მე მგონი უკვე ფხილად, ცოტა მისულია. ფხილად. ფორტუნა მგონი თქვენსკენ არის, ჩემო კარგებო. აი როგორ რას ნიშნავს რომ აირძენა მიდი ზურა, მიდი, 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 ცოტა ცოტა დარჩა, ცოტა. ცოტა, სულ ცოტა. არა, არ სწრაფს, თქვენ ნუ გეშინიათ დროს მე გავაკონტროლებ, თქვენ უბრალოდ ძალიან ჟენკა. თქვენ უბრალოდ ხმა მაგარი ხარ, მაგარი, გასაღებით შედი. ჩამოხდი, ჩამოხდი! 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 აი ესე და გამოდი დროზე. აირზენა ამართლებთ მეგობრებო და გილოცავთ. პირველი გასაღები მოპოვებულია, გასაღები ჩააბარე ჯუმბერს და ემოციის გარეშე ვაგრძელებთ, არ გაგაცენტროთ, დრო ძალიან ცოტაა. მე ძალიან კმაყოფილი ვარ თქვენით და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი ესე დამჯერდება. წავედით. გავახაროთ დუტა, ანუ ვაწყენინებთ დუტა. წავედით, ხვადილია ყველაფერი. არც ისე, მაგრამ შემართებაა მთავარი. წავედით. ჰა, ჰა. იყვირეთ მეგობრებო, იყვირეთ, გამოუშვებ ენერგია. რაოდენ სამწუხაროს არ უნდა იყოს, ჩვენ პირველი გასაღები მოვიპოვეთ. და ეს ქნა ჩემმა გუნდის კაპიტანმა. ძალიან კარგი. მოდით, მოდით. გაგიადვილდა? მოხედავთ, რადგან მფრინავი წარმომადგენლები ხართ, მიწაზე ფეხს არ გადებინებთ. მაგრამ ეხლა ჩვენი სვანი მეგობარი მინდა ცოტა ძირს დაუშვა და საკმაოდ ესეთი მიწიერი დავალება მივცე. ამდენი ხანია დაფრინავს და ჯერ ძირს ის არავის არ დაუშვა. მაგრამ სანამ შენ ამ ოთახში შეხვიდოდე, თამარ, დაღლილი ხარ? ცოტა. მოგზაურობა გიყვარს? ძალიან. შენ ახლა თითქმის მთელი ციხესიმაგრე უნდა გადალახო ანზორთან ერთად და ახვიდე ყველაზე მაღალ წერტილში, სადაც ჩვენი უხუცესი ზის. ხო? თუ გასაღები დაბრუნდები, შენი გუნდისთვის კარგი, თუ არა და ჩემთვის კარგი. ფიქრისთვის და ბევრი გაქვს დრო ფიქრისთვის საკმარისად. აბა, სვანეთის წარმომადგენელო, მოდი ახლოს. მიზადი. იმედია გაერკვევი, ცოტა ესეც საჭიროა და ამიტომ ყურადღებით. ფილტვი. წავიდა დრო. წავიდა დრო. შედი და არაფერზე არ ინერვიულო. ესე იგი მან უნდა ააწყოს ახლა აი უყურეთ. შუა ყუთის დაძრა μας არ შეუძლია. ცოტა მძიმე არის ეს ეხლა ბოლოს რო ის გაწია მაგ გიკვიჩე მარცხნივ. ის კასრი უნდა მიიტანოს. აი ესე, ყოჩა. აი ესე, მე მგონი. უკან რო ის გაწიე. ხო. შესხი ის ქვემოთ ჩამოწიე ის ხო. მე მგონი ყველაფერს სწორად აკეთებს. ჩამოწიე. ის მეორე აი ის არ იწვრება. შუა შუა არ მოძრაობს. არ მოძრაობს. ეგ არ მოძრაობს, არა. იქით არის გამო არა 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 არა. ქვედა გამოწიოს, მინდა მერე და მარცხენა ის ჩამოწიე. არა, აი ეგრე. დავაი, ეხლა ეგ გაწიე და მერე იქ გამოაყოლებ. აი ხო ისე. დრო ბევრი არის, მაგაზე არ ინერვიულო. მე ის ყველაფერს ასწრებს. ჩაწიე. ჩაწიე. კიდე ჩაწიე, კიდე. კიდე მე ჩაწიე. მეორე. გიორგი, შენი მხარდაჭერა გჭირდება მას. ხო, გამოაგდებ. ეგ არის, კაია. ის ეხლა ის კასრი გამოწიე აქ. ესე იგი აირძენა საოცრად ენერგიული გუნდი ჩანს. ეხლა დავაი უკან გამოწიე, ძალიან. კი, გამოწიე. ეს არის ძალიან მძიმე ყუთები, მინდა გითხრათ. არ ინერვიულო, არ ინერვიულო. რო არის? ბოლომდე მიწიე, აი ეგრე, აი ეგრე, ყოჩა, ყოჩა. არის ხა, დავაი. სად ჩახდი? არა უშავს, ასწორებს. მიდი, მიდი, გამოწიე ხო ეს. ეხლა. ეხა ის არის მეორე. მიკროფონი მომცა. ეგ არის. დროზე, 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 დროზე. შეწიე ის კასრი, შეწიე იქი. კასრი შეწიე შენსკენ. აი ესე. კასრი შენსკენ ფეხებზე არ დაიბიჯო. დავაი, ეხა ეს არ დაგღუპო. წაღო. წაღო, წაღო. არა, მალე, მალე შეგიძლია ძალიან არ იჩქარო, იმიტომ რომ დავაი, დავაი. იჩქარე, იჩქარე, მაინც იჩქარე. დავაი, მოწიე ის და გავუყარე ეგრევე. მოდი, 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 გავუყარე და მოდი. უცებ გადაატრიალე ერთი სამჯერ. მიდი, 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 დროზე, დროზე, დროზე. დავაი, აი ესე. სამჯერ გადაატრიალე. ერთი, ამოაძლევ. სამჯერ. ჯერ არ ყოფნის? აუ, კიდე დაატრიალე, კიდე. კიდევ ერთხელ. გამოდი, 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 გამოდი. დრო ბევრი აქვს, დრო ბევრი აქვს, ნუ ნერვიულობ. ესე იგი მე თქვენი იმედით ყველა არ მქონდა, არაჩვეულებრივი გუნდი აირძენას და ძალიან კარგად დაიწყეთ. წავედით გავუყვეთ ჯუმბერს. წავედით დროზე, დროზე დაველოდოთ რა ქნა. აა, მობრძანდით, მობრძანდით. მობრძანდით. აა, ძალიან სასიამოვნოა, როგორ ბრძანდებით, ჰა? ხომ კარგად? კი, კარგად თქვენ როგორ ხართ? მადლობ, მადლობ. ეხლა მაინტერესებს, რჩევისათვის მოხვედი, ჩემს მოსანახულებლად. თქვენი ნახვა ძალიან მაინტერესებდა, ვის ამოვდიოდით და გასაღებისთვის პირველ ყოვლისა. აა, როგორც ყოველთვის, თქვენც გასაღებისთვის ხართ მოსული. ძალიან კარგი. თქვენი გაცნობა ძალიან სასიამოვნოა. ძალიან სასიამოვნოა ჩემთვისაც. ოღონდ პირობა იცით, თუ გამოცანაც გამოიცნობთ, ამ გასაღებს მიიღებთ თუ არა და მაშინ იძულებული ვიქნები. არა, დრო როგორ ამბობს? სხვაში გადავაგდო. მეტყვით რომ აი, როცა მე თქვენ მოგცემთ გამოცანას, მერე ითვლება იქ დრო. თუ უნდა წავიდეთ, თუ ვერ ვიცნობ, თუ დატყვევება აქ არ არის. არა, აქ არ არის დატყვევება. კარგი. აბა, კარგად მომისმინეთ? გისმენთ. ყურადღებით, აბა. მის გარეშე არ არსებობს ადამიანი, მას ვერაფერს უბრძანებ. ის შეიძლება გასკდეს, მოლბეს, მის გარეშე ქადას ორი ხელით ვერ შეჭამ. გული. გამაცადეთ ბოლომდე გიკითხოთ. აბსოლუტურად მართალი ხარ. აი, სიამოვნებით გაძლევთ აი ამ გასაღებს. დიდი მადლობა. აბა, კეთილად მოიხმარეთ. გამარჯვებას გისურვებთ. დიდი მადლობა, ძალიან გამიხარდა თქვენი ნახვა. მე ძალიან და ხშირად გამომიარეთ, მე სულ მარტო ვარ აქ. არ არსებობს განწყობა შემართებამ რომ არ მოგვაროს. ვინც ამას მიხვდება ადრე თუ გვიან, შეუძლია განსაზღვროს საკუთარი ცხოვრება, გზა და ადგილი, საათი. ამას მე სამწუხაროდ გვიან მივხვდი, ძალიან გვიან. გზის ბოლოს. რა ქენი? ვერა. არა. მე ვიცოდი რომ ეს ესე იქნებოდა, სამი გასაღები უკვე გვაქვს და წავედით. დრო არ არის ფიქრის, თამარი შემოგვექნება სულ ცოტა ხანში. წავედით. და სამი გასაღები უკვე გაქვთ, თამაში რა ხან დაწყებულია. არაჩვეულებრივი რეზულტატი. უნდა მოუხსნათ ყველა რეკორდი. ცხრა გასაღები უნდა აიღოთ, აი ეს შეიდეთ, თვითმიზანი დაისახეთ. მოვედით, მოვედით. აა, გავახაროთ. ესე იგი თქვენ სიმაღლეები ხელს გიშლით რა, უფრო სწორედ მე მიშლის ხელს. ამათ არაფერი ხელს არ უშლის, როგორც მე ვატყობ, იმიტომ რომ თამაში ეხლა დავიწყეთ და სამი გასაღები უკვე ჩვენია. გილოცავ. უკვე სამი გასაღები გაქვთ? დიახ, არ გაგეხარდა დუდა. რატო უნდა გამხარებოდა ერთი? ლოგიკურად რომ ვიბჯელოთ ადამიანებმა. შეიძლება და ეხლა მე გამხარებოდა? კარგი, მე ყველანაირად ვეცდები რომ მონიკა დავტვირთო ეხლა. მონიკა და გიორგი მასთან ერთად. მოდი გიორგი. ესე იგი მე ერთი პატარა ესეთი შეკითხვა მაქვს, ესე იგი. ჩინური ჩხირების ხმარება იცით? აა. კი, ისე რა. ესე იგი მოგიწევთ სწავლა. დრო ცოტა გაქვთ. სწავლისთვის. სწავლისთვის. ასე რომ ყურადღებით იყავით, იქ ბევრი ვირთხები არიან. წავიდა დრო. ესე იგი ზუსტად სიტყვები შევშლეთ შენ გამოვიდა მეორე. აი ეს არის სრული ოთახი, რომელსაც ამას ვიღებთ. მე იმედი მაქვს, რომ ესეც გაძლევენ. ხო. ამაიღებ. რატომ ებაზრეთ ერთმანეთს. არა, ვირთხის ნუგეშინი არ იკბინება არც ერთი. არა, კაცო, ჩათვალე რომ ოთახში. არა, ერთმანეთს ელაპარაკეთ. უყურე, უყურე. ნუგეშინია აი ამ კინოს ხო გასაღები ერთი წამი. ელაპარაკეთ მოკიდე, მოკიდე. ნელა, ნელა, ნელა. ფრთხილად, ნელა, ნელა უფრო. ნუ ჩქარობთ, ნუ ჩქარობთ. მოკიდე, ნელა, ნელა, ფრთხილად. და სად მიგვა? სად მიგვა? შემთხვევაში ვირთხაც თქვენი მეგობარია, მე ვარ ვირთხა. სად მიგვა? აგე იმ კაცში უნდა ჩავდოთ, აი. როგორ უნდა ჩავდოთ, ჩანსი არა. ხო, არა, ძალიან ძნელია. მონიკა გაიხსენე რამ სიმაღლეებზე მხრიდან ნელა, ნელა. არა უშავს, გამოვა კიდე ეს კაცი, თქვენ კიდე შეეცადეთ რომ მიაწვდიოთ თქვენი ძმა, თქვენი ენერგია, იმიტომ რომ მათთვის ეს არის ყველაზე აუცილებელი. ნელა გააკეთეთ, ნელა! მაგრად ჯერ ნელა და ილაპარაკეთ. ხო, წავიდე, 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 წავიდე ფრთხილად, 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 ფრთხილად. ნელა, არა უშავს, არა უშავს, არ ნერვიულობ, ნახევარზე მეტი ორი უნდა ჩაადო. რამდენი კაცი ჯერ არის? შეიძლება ეგენი თვლიან, ფრთხილად, ფრთხილად, ზევი, ზევი. ფრთხილად, ფრთხილად. უკან გამო, კაია, კაი. არა უშავს, არ ინერვიულოთ, სამი გასაღები უკვე გაქვთ. აი მე. ფრთხილად. ნელა, ნელა. მე სულ თქვენთან ერთად ვარ, რო იცოდეთ. არა უშავს. ნელა, ნელა! ამას ნუ უყურებ საერთოდ. არა, მე მაგისი არ მეშინია, უბრალოდ აი. შეეცადეთ რომ სტრატეგია შეცვალოთ, იმიტომ რომ დაახლოებით ერთი და იგივე შეცდომას ვუშვებთ უკვე მე. სხვანაირად ეცადეთ. როგორ ეცადოთ, სხვანაირად. არ ვიცი. უკან გამოიწიე. აი ეს რკინა ხო არ იმასა უკვე. გაშორ, არა, არა. არ ვიცი, არ ვიცი. გაიცოდე, აბა ეს მოკიდე და აქეთ გამოწიო ცოტა. აი ეს გამოწიო. ხო. არა უშავს, არა უშავს, ცოტა საკმაოდ დარჩენილი. ცუდი ის არის. პოზიციები შეიცვალეთ მონიკა მოდი ეს. და გიორგი. აი ესე, აბა ვნახოთ. გუნდი რას მიკეთებს გუნდი? ნანიკო. ბიჭო! აი ესე, მიდი. იბაზრეთ, ზევი! ხო, დაიცა ახლა წავედი, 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 წავედი. მიდი, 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 მიდი. გამოდი. აი არა უშავს, არ ინერვიულოთ, ყველაფერი კარგად არის. თქვენ სამი გასაღები უკვე გაქვთ, ასე რომ სანერვიულო არაფერი არ არის. წავედით ემოციების გარეშე მივყვებით ჯუმბერს. წავედით, თამაში გრძელდება. მოწყენილი სახეები არ გამანახოთ. წავედით. ძალიან ცუდი. ვიცი ძალიან ძნელი ოთახი იყო. წავედით შემდეგი დაფუხადება დავწვიოთ. ლაბუნ! Je t'aime, la დუდას არ ანახოთ რომ თქვენ ეხა შეწუქებულები ხართ და იმეთი. პირიქით ენერგია. ნუ გეშინიათ არავის ოთახში არ გაგტოვებთ. დუდა გასახარად გაქვს საქმე, ჩვენ გასაღები ვერ ავიღეთ. მაგრამ ამათაც უხარიათ როგორც ხედავ. სამაგეროდ ვირთხები მოგვეწონა. კი. ვირთხები მოგვეწონა. საყვარლები იყვნენ ძალიან. მეჯოგარები, შენ მეჯოგარელი ხარ მონიკა. ვირთხები საყვარლები იყვნენ, კი, მაგრამ კარგია რომ აი ესე კარგად მიდიხართ. თქვენ მე მომეწონათ შენი გადაწყვეტილება რომ არ გააკეთე ეს ამოცანა არ შეასრულე კარგად. ჩვენ კი ეხლა ისევ ზვიად გულედანს ვითხოვთ. აბა სად არის? გულედანი, გულედანი. გულედანი და მისი მეგობრები. ასე დავარქვათ შენ დღევანდელ აი ამ დაბრკოლებას კონკრეტულს. კარგი? კი ბატონო. რა დაბრკოლებაა დაახლოებით? ხო ადევნებ ხოლმე ამ თამაშს საერთოდ. კი. ხო. მაგრამ მოდი ეხლა ყურადღებით იყავი, გასაღები უნდა გამოიტანო. ჩვენ ცოტა ჰაერში მოგიწევს ყოფნა და ვნახოთ აბა ერთი წაგეხმარება თუ არა ეს. კი. წავიდა დრო. გიორგი, შენ ეხლა ზემოთ აიხედე. უნდა გახსნა ეს ჭიშკარი, რომელიც კიდია. ანუ გასაღები უნდა მოხსნა? კარგი ადგილი. დაუმიზნე გასაღებს, სადაც გასაღებია. უნდა გაატრიალოს უთხარი. ეგ არის, დაიჭირე. დაიყოს. დაიჭირე! დაიჭირე! ზემოთ უნდა დაატრიალო ერთი და მეორე. მიდი, მიდი. სკამი გაასწორე. მიდი, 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 მიდი. დაიჭირე და აი ეს. დავაი დაატრიალე ვინტილი. არა, ეს არ არის ვინტილი, ვინტილი არის შენს წინ. ეს არ არის წინ, წინ, წინ. ხო. აი ესე. აი ესე, ყოჩა, ყოჩა. დაატრიალე. ესე იგი სხვა არის, მოძებნე სხვა. მოძებნე. ვენტილები მოძებნე. მაგის გვერდზე. აი მანდ არის, მანდ არის. მანდ არის, დავაი. მიდი ისვიათ, მიდი, გააკეთე. არა, მაგას თავი დაანებე. მოძებნე სხვა ვენტილი. სხვა. მაგ ჯაჭვს გაყევი და ჯაჭვი რაზეც არის დამაგრებული, აი შეიძლება აი ესე. აი ესე, ყოჩა. მიდი, დავაი, წავედი. აი ესე. ეხა შენ უნდა გახსნა მაგის მერე მეორე ვენტილი. ტენკში, ტენკში. შენ ენერგია მიეცი. მიდი, სვიათ, მიდი, გააკეთე. დავაი, დავაი, ეხა მეორე. დაატრიალე, დაატრიალე. კიდევ ერთი არის. არა, მეორეც. მოხსენი, всё, ეხა ეხა დაატრიალე, აი ესე. ეხა გადი უკან და გასაღები მოხსენი. დავაი, გასაღები ჩახსენი. მერე მეორე სკამი კიდე გაამაგრებ. დრო ნახევარზე მეტი გაქვს, შენ უბრალოდ ეხა ძალიან მშვიდად უნდა მოხსნა გასაღები. დრო გაქვს ოხთან. დრო გაქვს ოხთან, ზვიად. არი ნერვიულო ზვიად? შენი გაეჭედა. მიეცით. პირდაპირ მოხსენი ქვემოდან. ქვემოდან მოხსენი. ქვემოდან მოხსენი პირდაპირ. ხო, აი მასე. ყოჩა. გამოდი, გამოდი. დრო, ესე იგი ნახევარ დროში შენ შეძელი ურთულესი დაბრკოლება და წავედით. წავედით. დუტას ვაწყენინოთ. ესეც უკვე ოთხი გაქვთ, ეს არის არაჩვეულებრივი. ამით ჩვენია, ხუთი ვეჭვე. ესე იგი ქართველები ერთი მეორეზე უკეთესები. დროზე, დროზე, არ არის საუფრისკო. არ მოდუნდეთ. სხვა რამეა, ეგ არა, არა. არა, არა, ეს დაივიწყე, ეს იყო. მე გეტყვით რას ექნება, რასთან კავშირი ეს დაივიწყე. ჩემმა ზვიადმა არაჩვეულებრივად ნახევარ დროში მოიპოვა მეოთხე გასაღები. შეაქე. შეაქე. ესე იგი, თქვენთვის ესე იგი სიმაღლეები დიდ დაბრკოლებებს არ წარმოადგენს. ესე იგი რაღაცნაირად უნდა მოვახერხო ისე, რომ გაგირთულოთ. მაგრამ ამ ეტაპზე ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, ჩვენი კაპიტანის აზროვნება შევამოწმოთ და გავუშვათ უხუცესთან. ანზორს გაყევი. კაპიტანო, შენ ვარ. აბა შენ იცი ზურა. ეხლა კი მოდი მონიკა მოიცი. არაჩვეულებრივი ადამიანი. ამ ოთახში უნდა შეხვიდე. ეხლა შენ ბევრს იტრიალებ ისედაც და გაჩერდი ჯობია ერთ ადგილზე იდექი, მაინც თუ ყველა დადიხარ და ტრიალებ. მოდი იტრიალე შიგნით, კარგი? ყურადღება. წავიდა. მონიკა, აბა შენ. მონიკას ესე იგი არც თუ ისე იოლი დავალება აქვს, მაგრამ ქალი რომელიც სულ ჰაერში ატარებს მონიკა, ნახევ გასაღებს უყურე. დროს. გასაღებს უყურე და ისუნთქე. მარტო გასაღებ. მონიკა ძალიან მშვიდად დაწყნარდი ჯერ. კონცენტრაცია და მზერა გასაღებისკენ, რომელიც გეხმარება კოორდინაციაში. ნელა, ნელა. დამშვიდდი, რო დაჯდები, დამშვიდდი და მერე დაიწყე. გასაღებს უყურე. ძალიან ნელა იარე. და გასაღებს უყურე. ძალიან ხო. შეგიძლია დაწვე მონიკა მარტო ჯდომით, ესე იგი. ნელია. ნელა? ნელა. ნელა გასაღებს უყურე და ბოლმა არ შეგაშინოს. წყნარად. კაია. ძალიან კარგად მიდიხარ. ნელა, არა უჩქარო ტემპს მონიკა. ტემპი დრო გაქვს ძალიან ბევრი. კარგად მიდიხარ. ძალიან ნელა, მონი. მონი გაიხსენე 3000 კილომეტრზე თუ 30000-ზე თუ რამდენზე დაფრინავთ. ნელა, კარგად ახარ, კარგად, კიდე ნელა, არ იჩქარო, დრო გაქვს ძალიან ბევრი. არა! არა უშავს, ეს მართლა ყველაზე რთული დიდი რგოლი არის. მონიკა, შენ შეგიძლია ახლი და ძალიან მშვიდად გააკეთო იგივე, იმიტომ რომ დრო ჯერ არის. ასე რომ დრო გაქვს, არ იჩქარო. არ იჩქარო, მონიკა. მონიკა ყოჩახ, მონიკა. ნელა, არ იჩქარო. არა უშავს მონიკა, თავიდან შეგიძლია წახვიდე, იმიტომ რომ ნახევარი დრო ჯერ კიდევ გაქვს. გამხნევეთ მონიკა. ძალიან ნელა, არ იჩქარო. თანაბრად ისუნთქე. უყურე გასაღებს. კი, ყველაფერი ესმის, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის კარებთან, ასე რომ მართლა ჭირდება. ნელა, კაია. კაია, ესე. ვაფშე გააგრძელე. გამხნევება საჭიროა. ვაფშე მაგარი ხარ. ყველაზე რთული არის აი ეს დიდი რგოლი და მოდი აი დიდ რგოლს რომ მიუახლოვდება. ფეხები დაახმარე, ფეხები! მე რომელიც დავაბრახუნებ ეს ნიშანი რომ მონიკა უნდა გამოვიდეს, იმიტომ დრო მაქვს კიდე? მიდი, მიდი, ჯერ კიდევ ცადე. ერთხელ კიდე ცადე. ერთხელ ცადე. არა, თუ ვერ გამოიტანს, ოთხი გასაღები თქვენ უკვე გაქვთ და ამაში ჯობია არაფერია. გამოვიდეს, არ და მე მგონი გამოსვლა დაიწყოს, იმიტომ რომ ვეღარ გვაქვს. გამოდი, გამოდი. ჯობია მშვიდად გამოვიდეს, ვიდრე ფართხაფურთხი და ნერვიულობით. მონიკა, შენ იყავი არაჩვეულებრივ რგოლებზე. არავის არ ინერვიულობა, ოთხი გასაღები უკვე გაქვთ. წავედით, წავედით, მოწყენის გარეშე, წავედით. აი ცუდი იყო. დროზე, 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 დრო მიდის მეგობრებო. ეხლა წავედით ვნახოთ რა ქნა გუნდის კაპიტანი. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ის გასაღებით ჩამოვა. ჰა, ცხვირები არ ჩამოუშვათ ეხლა. აა, მობრძანეთ, ფრთხილად, ფრთხილად. აა. შენ რა გამოიყურებით, გამარჯობათ, გამარჯობათ. თქვენც რა თქმა უნდა, გასაღებისთვის ხართ მოსული, ხო? ვეცდები. ხო იცით პირობა? შემახსენეთ თუ შეიძლება. თუ გამოიცნობ გამოცანას, მაშინ გასაღებს მიიღებ თუ არა და იძულებული ვიქნები აი ამ ფანჯრიდან ზღვაში გადავაგდო. აბა, ყურადღებით მომისმინეთ, დაფიქრდეთ, აწონ-დაწონად და მიპასუხებთ. აი ეს გასაღებია, ეხლა წაიკითხავთ. ის ტყვე თუ მოხვდა თავს იკლავს. მისი თვეა ნოემბერი, მისი სტიქია წყალი, მას თავისებური მეგობრობა აკავშირებს კუსთან. დრო? შემახსენეთ? კიდევ ერთხელ გიმეორებ, აბა ყურადღებით. ის ტყვე თუ მოხვდა თავს იკლავს. მისი თვეა ნოემბერი, მისი სტიქია წყალი. დელფინი? არა, არა. მას თავისებური მეგობრობა აკავშირებს კუსთან. მისი თვეა ნოემბერი. აბა გაიხსენებთ ის. ის ტყვე თუ მოხვდა თავს იკლავს მისი თვეა ნოემბერი, მისი სტიქია წყალი, მას თავისებური მეგობრობა აკავშირებს კუსთან. კი ბურჩხალა? ძალიან ახლოს ხარ, გავს. აი სამწუხაროდ უკვე დამთავრდა. რა იყო? მორიელი. მორიელი. ანუ ღრიანკალი. სამწუხაროდ. არ გახსოვთ? მორიელის თვე ხომ ჰოროსკოპის მიხედვით. აა ნოემბერი. ნოემბერი გახლავთ. აა ზუსტად მე იგავი არ გახსოვთ კუ და მორიელი? კუ და მორიელი ხომ რა თქმა უნდა. აი ყველაფერი. ხო მერე თავს იგესლავს ხომ იცით როცა ტყვედ ჩავარდება მორიელი. არც ისე ძნელი ის იყო გამოსაცდელი, მაგრამ რას იზამ? ძალიან მწუხარო. მე იძულებული ვარ ეს გასაღები ზღვის ფსკერს ვაჩუქო. აა. აბა თავისუფალი ხარ გნაცვალი. ძალიან მწუხარ, მაგრამ გულს ნუ გაიტეხ. არა, არა. ჯერ ბევრი გასაღები იყო. აა. ჩვენ ყოველთვის მოვტყუდებით ხილული სინამდვილით, არამდგრადობით. ორ უსასრულობას შორის ვერავინ ვერასოდეს პოებს საიმედო საყდრს. მაშ რა გზას დავადგეთ? რა ქენი? ვერაფერი არა უშავს, სად არის თქვენი გამხნევება? ვერ აქენი. გვაქვს კიდე გვაქვს. ავიღეთ, ოთხი გვაქვს უკვე. გასაღები არის. ჩვენ წავალ და ზურა შემოგვიერთება. წავედით დროზე. არ დაგავიწყდეთ, დრო დანიშნულია. ცოტა გაიღიმე. პატარა. აბა როგორ არის საქმეები? გუნდის კაპიტანმა ვერა, ხო? ვერაფერი ვერ არა უშავს, ჩვენ ფარხმალს არ ვყვეთ. ოთხი გასაღები უკვე არის და ორი ოთახი კიდე წინ აქვს. ოთხი გასაღებია და ესე იგი ორი ოთახი გვაქვს წინ. თამარ, რა კარგად მიყურებ? აი შენ მოდი შენ. თვალებში გამიყარე თვალი, რისი გული გაქვს ნეტავ რას კითხო. ისე ამაყად გიჭირავს დავიტყვეთ შეპყრობილი მე ვიყო თითქოს. ეს რა? რა ოთახი? შენ უნდა გაგვეშვი უხუცესთან, ნახე რა სიბრძნეები დაყარა. მაგრამ სამწუხაროდ ეხლა შენ შეხვალ ისეთ ოთახში, სადაც მე გეტყვი რომ არ გაგიხარდება ყოფნა. აჰა. Служебная улыбка. ეგ თქვენ თქე მოიკითხეთ. აუცილებლად. არძენაში. წავიდა დრო. შევიდა. დრო, წასულია რა შვები, ჯუმბერ. ესე იგი, შენ ეხლა უნდა ჩაძრო და ეს ტომრები გადმოყარო გარეთ. სულ ქვემოთ დევს ხუთი ყუთში წერია რომელ ტომარაზეა მობმული გასაღები. ანუ დაიმახსოვრე რა ქვეყნები აწერია მაგ ტომრებს. დაიმახსოვრე, შეეცადე დაახლოებით მაინც. მალე მალე ბოლოშია გასაღები. წარმოიდგინე ვითომ ავარ იღებ ასადგა. მიდი. სულ ქვემოთ არის ყუთი, ყველაფერი გადმოყარე, მალე. გადმოყარე, რაც შეიძლება სწრაფად. მალე. მალე. ნუ გეშინია დრო გაქვს, მაგრამ ცოტა სწრაფად. ჩათვალე რომ ავარიული დაშვებაა, მთელი ეკიპაჟი. ოღონდ არა აირზენაში. მალე. მიდი. გადმოყარე. კარგად, მე ვიცი რომ ჯადია ესენი. ხო და თან უნდა ეცადე იმას აქნა დაიმახსოვრო რომელიმე შოქზე. არა, შეიძლება ვერ უყურებთ. მაგრამ არა, ნუ ეცადე მაინც. შენ გადმოყარე ყველა. ყუთი არის სულ ქვემოთ. მიდი ყუთამდე ჩაძვერი და. აი ესე შენ ეხლა ანთავისუფლებ თვითმფრინავს ზედმეტი ბარგისგან, რომ ის ესე მალე არ დაეშვას. შენ შეგიძლია დატოვო რამოდენიმე, უბრალოდ მთავარია ჩააღწიო. კი, მაგრამ მიდი, მიდი, აი მაგის ქვეშ არის ყუთი თუ არ ვცდები. არა, გახსენი ყუთი. დავაი ყუთთან ჩახვედი? ჩახვედი. გახსენი ყუთი, წაიკითხე. გახსენი. ყუთამდე ჩადი თამუნა. თამუნა, მთავარია ყუთი გახსნე, დრო ჯერ გაქვს. ხო. გახსენი ეხლა დავაი. და წაიკითხე რა წერია. ბრაზილია. რა? ბრაზილია. ეხლა იპოვე, ბრაზილია. მე მგონი გვერდზე კიდე დაეგარი. ვიპოვე. სად არის, სად არის? არა, მე მგონი გადმოაგდო მაგან ბრაზილია. დროზე თამუნა. აი სან-პაულო აწერია მაგ ყუთს პირველივეს და ბრაზილია აეგა. ბრაზილია ქალაქის წაწერია, რატომ მარტო ქვეყანა არის? ბრაზილია უნდა დრო მაქვს. ვთქვათ ლათინური ასოებით ბრაზილია. ბრაზილია ვიპოვე. ეხლა მიდი გახსენი და მანდ ეწერება კიდევ ერთი ქვეყნის სახელი. რა ქვეყანაა? არ არის, სადაა მეორე ყუთი? ბრაზილია იპოვე. ბრაზილია ვიპოვე და არ არის ბრაზილიაში. არა, ბრაზილიაში ეწერება. სახელი გაიკითხე. წერება, რა წერია? ბრაზილია. არა, გახსენი და წაიკითხე. გახსენი. დრო აღარ არის, დრო აღარ არის. ნაუმეა. რა? ნაუმეა. გამოდი, გამო. გამო. ჩქარა, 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 ჩქარა. ოთხი გასაღები გაქვთ, ასე რომ არ ინერვიულოთ. ვერ ვაღებ. დავტყვევდი. აა, დატყვევდა. დრო არა მაქვს, ვიპოვი გასაღები. არა, ვეღარ იპოვი, შენ შეგიძლია მოეშვა და დაისვენო. შენ ეხლა ტყვევ ამ ეტაპზე, მაგრამ არ ინერვიულო, ყველაფერი კარგად არის. წავედით. ინერვიულობ თამუნა. არ ინერვიულო, თამუნა დროებით არის დატყვევებული. დრო არ უნდა დარჩენილი, რატომ? ამ ოთახის პრინციპია ის, რომ მან უნდა გასაღები მოიპოვოს და თვითონ გააღოს შიგნიდან კარები. ასე რომ დროზე, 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 დროზე. დუტა, თამარი ჩარჩა ოთახში, მაგრამ ჩვენ ამაზე არ ვნერვიულობთ. მე служебная улыбка. სანამ დუტა დაიწყებს რაიმე საუბარს, მე გეტყვით, რომ ეს გასაღები თქვენთვის არის მნიშვნელოვანი. იმდენად მნიშვნელოვანი, რამდენადაც თქვენთვის შეიძლება სამნი დარჩნეთ, დარჩეთ. სამნი დარჩეთ, ერთი უკვე დავაპატიმრეთ, ცოტა ხანში აი არა, ისვენებთ, კი არ დავაპატიმრეთ, ისვენებთ, გადაიღალა. არა, ჩავამწყდეთ ეხლა, მისელაბული მიხედავს მაგას. აქ კი, მოდი გიორგი დავასაქმოთ. ცირკში ხო ხარ ნამყოფი? ბავშვობაში კი. ბავშვობაში, ეხლა აღარ დადიხარ? ნაკლებად. ახალ კარგ ცირკში არ დადიხარ? მარტო ბოჰიარში. კარგი, ყურადღებით იყავი. გიორგი, აუცილებელი ამოსაღები. დავიდა დრო. დავაი. იო, დავაი აბა, შენც. და კიდე ფეხები საყრდენი არის. ნელა იმოძრავე. კაცრი ნელა იმოძრავე, ნელა. ავხსნი რომ საყრდენი კაცრია და არა ხელები. ხო, ბიჭო, კაცს უნდა დაეყნო და არა ხელებს, ის პროსტა არის. გიორგი, დავაი, კაია. გაიხსენე. გასწორდი. გაიხსენე კამა სუტრა. წინ, წინ. კონცენტრაცია. მოადრიალე. ფეხებზე დააკეთე. ფეხებზე კონცენტრაცია. შენ შეგიძლია ახლიდან დაიწყო რამდენჯერაც მოგინდება. სანამ არის დრო. გასწორდი, ხო, წავიდა. ფეხებზე მოადრიალე, მოადრიალე. კონცენტრაცია, გიორგი. კაია, კაია, ნელა, ნელა. რო გაგოხრად. გიო, მოატრიალე, აუ ეგრე, საღოლ. კაია, მიდი, გიო. კაია, კაია. კაია, დავაი. ცოტა წინ წადი ეხლა. ნელა, ნელა, ნელა კენი, ნელა. იქიდან უკან არ წაგიღოს. შეუძლია ახლიდან დაიწყოს სანამ დრო აქვს. უკან წამოდი, უკან. წამოდი უკან. უკან წამოდი, რა მნიშვნელობა აქვს, საით წახვალ? წინ ნუ წახვედი. გიო, თავიდან დაიწყე კასრი გაისწორე, ჩამოხვდი. კასრი შეგიძლია გაისწორო, ჩამოხვიდე და გაისწორო. აი ესე გაისწორე კასრი. დრო გაქვს ძალიან ბევრი. ნუ არც თუ ისე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არა, არ ინერვიულო და ყურადღება გააკეთე იმაზე, კონცენტრაცია, ფეხები. ფეხები. შენი საყრდენი არის ფეხები. დავაი, ნელა, ნელა, ნელა. ნელა, ნელა ნელა, კარგია. ნელა. კაია, კაია, კაია. კაია, ფრთხილად გასწორდი. ეხლა ნელა მოატრიალე. აი ეხლა მოტრიალე. მოატრიალე ნელა. უკან წადი, ზურგით წადი. წადი უკან, წადი უკან. ზურგით წადი. ო, კაია, დავაი, ეგრე წადი. წადი. ეგრე გვერდზე წავა. არა უშავს გიო. დაისწორე. ჯერ ვერაფერი. დაისწორე. ჯერ ვერაფერი სამწუხარო და დროც ცოტაა უკვე. მოხსენი. როგორ მოხსენე? მხარი დაეკიდე, მხარი დაიწიე და მხარი დაეკიდე. მე მგონი ცოტა ხანში ჩვენ უნდა ვაუწყოთ დრო აღარ იქნება. გამოდი! გამო, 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 ვეღარ მოასწრებ. ჯერ არ გამოვიდეს, არის დრო. არა უკვე არა. იმიტომ რომ დრო 1 2 3, არ ვიცი, ესე გადაწყვიტა გუნდმა. არა უშავს, წავედით? წავედით, არ ნერვიულობ, ოთხი გასაღები თქვენია. არ დავინახოთ ცუდი ხასიათი. მოიცა, ეხლა რაღაცა შემოგვექცევა. გიორგი, ძალიან წნელი ოთახი იყო. ძალიან წნელი ოთახი იყო. ნუ გასთან გაღიმებულები და ენერგიულები მივდივართ. ნაი ნიკო, რაღაც კარგ ხასიათზე ხარ. მაინც კარგ ხასიათზე ვარ, ოთხი გასაღები ჩემთვის ეს უკვე კარგად გამოგივიდა გიორგი, იყო აქეთ მომზად, ჩქარ, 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 დრო, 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 არ გავიწვეთ. რამდენი გასაღები გაქვთ? ოთხი გასაღები გვაქვს. ოთხი გასაღები. გამოვართვით სათითაოდ. დაირიგეთ. ერთი გასაღები უნდა მოვიპოვოთ იმისათვის, რომ ხუთივე გასაღები გვქონდეს, რათა გავხსნათ კარიბჭე. ამისათვის ვიღაცა უნდა შევწიროთ. მსხვერპლად. მოდით ამან. ვინც შემოგვიერთდება, ამას ისევ გავუშვებთ საკანში და იგი თავს გაწირავს ერთი გასაღების გამო. თამარ, შენ დაპატიმრებული ხარ. ანუ შენ ისვენებ მთელი მეორე აა და კიდე ადვენჩერები? არა, მეც აღარ შეგიძლია, ოთხინი გააგრძელებთ. ანზორ, დამიმწყდეთ ერთი, დაეხმარეთ, ორი ადამიანი დაეხმარეთ, რომ ჩავიდეს ჯაში. იცოდე რომ გუნდს ასე ჭირდება რომ შენ გასაღებია და ამოგვაწოდეთ ამას. საშიშია. დროზე, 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 დრო ძალიან ცოტაა. არ არის საშიში არაფერი. დროზე გასაღები ამოაწოდე. სად არის გასაღები? გასაღები არ არის მანდ? მიაწოდეთ. აჰა. ეხა მოვარგეთ ეს ხუთი გასაღები. აბა, ყურადღებით ვიყოთ, მოვარგეთ ხუთივე გასაღები და გადაატრიალეთ. მარცხნივ. მარცხნივ. გეყო. მეხუთე გასაღები აქ ზურა. გეყოფა. ყველაფერი კარგად არის, ხო არ მოიწყირეთ. მონიკა? ის მონიკა არა, შენ მონიკა, აქ ორი მონიკა ხართ. აა. მოკლედ, შენ უნდა ახვიდე პირველი მინიშნებისთვის უხუცესთან. ანუ ყურადღებით უნდა იყო. შენზეა დამოკიდებული როგორ დაიწყებთ მეორე ეტაპს. არ შეგეშინდეს. მე თქვენს ადგილზე გავამხნევებდი თამარს, რომელიც ეხლა თქვენს გამო ზის ციხეში. თამარ! ის არ ზის ამათ გამო, ის ზის მთელი გუნდის გამო, ასე რომ თამარ ესენი არიან ის გუნდი, გამოვიდა. წავიდა, გაყევი ანზორს. ანზორს გაყევი. და თქვენ სამივე მიდიხართ პირველი თავგადასავალი შესასრულებლად. აბა დავიძანით, გავყევით ჩუმბერს. თამარ, ჩვენ მალე შემოგიერთდებით 3-4 მინიშნებით. მალე წავედით. მინდა გითხრათ, რომ აირზენა კარგად დაფრინავს, სამაგიეროდ გუნდი ვერა. კი, უხარიათ ჰაერში ყოფნა, მაგრამ აი მიწიერ დავალებებს სამწუხაროდ რთულად ასრულებენ და აი შედეგით. ფრთხილად იყავით კიბეებზე. ფრთხილად გენაცლებთ, ფრთხილად. გამარჯობა. გამარჯობა. შესანიშნავი გოგონა. ხომ არ? ხომ არ ყევ? არა. მინიშნებისთვის არა, დიახ, მინიშნებისთვის. თუ გამოიცნობ, ძალიან დაგეხმარება გამარჯვებაში ეს მინიშნები. აბა. დამშვიდი ყურადღებით იყავ. აწონ-დაწონე. დაფიქრდი და ისე მონაცვლე. ჩემს პირველ მინიშნებას ადამიანები ატანენ სიტყვას და ფულს. ის ძალიან სწრაფია. ჩემს პირველ მინიშნებას თავის მოტანილი თვითონვე მიაქვს, ის ხეთა რიგს რქავად ხრის. დრო. წავიდა დრო. აბა კიდევ ერთხელ გიმეორებ. ქარი. სიტყვები არ ყოფილა. გილოცავ. გილოცავ. აა, ყოჩა, ყოჩა. გალაქტიონის შესანიშნავი ლექსი. დიახ, ჩემი უსაყვარლესი პოეტია. ყველას უსაყვარლესი პოეტი. შესანიშნავი შესანიშნავი. აბა ყურადღებით ბიჭებო, ზვიად, ზურა, გიორგი. ეს სამი ტომარა უნდა მიიტანოთ აი იმ მტივზე, სადაც არის მინიშნებისთვის საჭირო, შეიძლება ითქვას რებუსი. რებუსი არ არის, ციფრებია უბრალოდ, რომლითაც ფლიტეს გავხსნით. ანუ თქვენ იქამდე უნდა მიხვიდეთ, ის მოიპოვოთ ის ციფრები, რომლებიც მერე აღებთ აი ამ კლიტეს, სადაც მოთავსებულია მინიშნება. ოღონდ ფრთხილად იყავით, მინიშნება შეიძლება აფეთქდეს. შეზღუდული რაოდენობა გაქვთ დროისა. აქედან გამომდინარე მონიკას რაქენი მონიკა? პირველი მინიშნება არის და სახეებზე ვატყობ, რომ მეორე მინიშნებაც იქნება. მთავარია თქვენ იცით გამაგრებული. ცურვა ხო იცით, იცოდეთ, რომ დრო არის საკმარისი, არ იჩქაროთ. არა, რაღაც არავინ არ შენს გარდა არავინ არ ამათი გადარჩენის სპორტის ოსტატი ნუ გავიწყდება. შენ სპორტის ოსტატი და მან პარლამენტი აიღო. თითქმის. ეგეც ნუ გავიწყდება. კარგი, ყურადღება, გასაგებია დავალება. ამ ტომრების საშუალებით უნდა მიხვიდეთ ბიჭებო და აქედან გაგამხნევებ ყველა წავიდე, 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 წავიდე. წავიდა. მონიკა, მე და შენ წამოვდავდგეთ ყუთთან და დაველოდოთ ოთხ ციფრს, რომლის შედეგადაც უნდა გავხსნათ კლიტე. მე გული მიგზობს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მეც ესე მგონია. ძალიან დიდი იმედი მაქვს. ტომრები წაიღეს თან. პირველი ეტაპი გადალახულია, ისინი წყალში არიან და ტომრები მე მგონი თოკზე მიდი. დინებამ წაგიღო თოკთან. ზვიადი წაიღო დინებამ სამწუხაროდ, მან არ გაითვალისწინა ჩვენი რჩევები. არა უშავს, მან შეიძლება იქ იმყოფინოს ის ტომრები, რომლებიც ეხლა ტივზეა. არა უშავს, თოქთან მიდი. როგორმე მიდი თოქთან. ზვიადი მიდი, მიდი თოქთან, მიდი, მიცურე. შეეცადე რომ დინებას არ გაყვე. ესე იგი დინება არის ძალიან ძლიერი. შეეცადე ზვიადი, ცოტა დაგრჩა, სულ ცოტა. არა უშავს, მანამდე მათ დაიწყებენ. ხო. ტომრების დალაგებას და მე იმედი მაქვს ამ დროისთვის გიორგი ტომრები ლაგდება. სულ ცოტა დაგრჩა ზვიადი. მონიკა ხმა მაღლა უნდა უდრო, ერთადერთი ხარ ეხლა ვინც შეგიძლია გაამხნევოს გიორგი და ზურა და მე მგონი ისინი კარგად არქმევენ თავს. ზვიადი სულ ცოტა დაგრჩა, კიდე ცოტა მიცურე. არა, შეგიძლიათ დაეხმაროთ, მაგრამ არა, ზემოდან. გიორგი დაეხმარე, სად წახვედი გიორგი? ეს არის მიხმარე. დაუძახე რომ დროზე ვთქო, დრო დროზე დატოვეთ ეგ ტომრები და მიცურეთ მაგ ტივთან. ტომარა დატოვეთ! დატოვეთ ეგ ტომრები, ტომარა დატოვეთ! დატოვეთ ეგ ტომრები. მიცურეთ და მიეხმარეთ ზურას. მონიკა ხმა მაღლა. მე აღარ ყოფნის. გაიხსენე. ზვიადი გაანებე მაგ ტომრებს თავი და მიცურეთ ტივთან. არა უშავს, ესე მიცურე. შეძლებენ ესენი ჩამოხსნან ეხლა. შენ მოდი მისწრად დადექი ამასთან, იმიტომ რომ შენ ახლა მოგიწევს ციფრების დაყენება. ისა გიორგი ის ქვედა ტომარას და ზემოთ არ დადე და ესმის. ჩამოიღეთ ის დატოვე ტომარა, დატოვე! დატოვე. სო, გიორგის მორჩა, მინიშნება ჩვენია. გიორგი, აბა შენ იცი ეხლა ფრთხილად. ჩამოიღე. უკან ნახე ეხლა ციფრები. 3 4 7 1 3 ხო. 4 არა, არა. 7 ხო, 1 3 1 3 4 7. აი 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 აი. აფეთქდა, აფეთქდა. დაიწყო! გვიანია, ვერ მოვასწარით. სამწუხარო, მაგრამ მეორე მინიშნების აღება ვერ მოვახერხებთ. მაგრამ არა უშავს, თქვენ არ ინერვიულოთ, მე და მონიკა გავიქცევით და თქვენც იმედი მაქვს, რომ შემოგვიერთებით, მონიკა. რა ხასიათზე ხარ? კარგ ხასიათზე. მთავარია არ ინერვიულო, პირველი მინიშნება შენ უკვე მოპოვებული გაქვს, წავედით გავაგზავნოთ თამაში, წავედით. არა ვეცდებით რომ როგორ არა უშავს, მე სხვა წავედით დროზე მოვიყვანე. მე გონი რომ შენი შენზეა ბევრი რამე, ეხლა და კონცენტრაცია. აბა ეხლა რა იქნება? მონიკა ეხლა მე იმედია რომ და მარტო ხარ, მაგრამ მე მაქსიმალურად შევცდები ხარი დაგიჭირო. შეეცადე. ბიჭებიც მალე შემოგვერთდებიან. აბა მონიკ. მონიკ. როგორა ხარ? კარგად. განწყობილება როგორი გაქვს? მაგარი. რა ქნეს შენმა თანაგუნდელმა ბიჭებმა? ვერ გადალახეს დაბრკოლება, მაგრამ როგორც ხედავ, მონიკა ამის გამო ხო, მოწყენილი მეც არ პატარა არის. ტერაქტი მოვუწყვე და პატარა აფეთქებაც მოყვა ამ ყველაფერს მთავარი არავინ არ დაშავებულა. მთავარი არავინ არ დაშავებულა. სამაგეროდ მინიშნება დაიწვა. ნუ არა უშავს. ესე იგი, მე ჩემი აზრით ალბათ კიდევ ერთი ორი ტყვე გველოდება წინ. ვნახოთ. შენ ესე იგი ძალიან საბრძოლო განწყობილება გვაქვს. სად არიან ისინი? იმათ რომ აბა ენერგია საერთოდ ამოლიეს, მალე ხო, ჩვენ შეგვიძლია მონიკას შევუშვათ და ისინი მერე დავიხმაროთ, არ შეგვიძლია. მაშინ აი ესენიც აქ არიან. ბიჭებო, მე რა ჩუმად მინდა რომ მოდიოდით, დაგამხნევოთ, არა ენერგია უშავს. საერთოდ გამოგელიათ, ხო? ვიცი რომ ძალიან დაღლილები ხართ, მაგრამ არა უშავს. ყველაფერი კიდევ წინ არის, ჯერ ესე კიდევ იგი, რა სტრუქტურით გადაწყვიტეთ ამ ყველაფრის გაკეთება, მე თქვენამდე ვერ მოვედი. პატარა ტერაქტს მოგიწყობთ ხო? ხო გითხარით, აგიფეთქებთ ყველაფერს ხო? აი ხა, ავაფეთქე კიდეც. დავიჭერთ რა. წამებში არა? მოდი მონიკა გავუშვათ ეხა შემდეგ თავგადასავალზე. რისი გეშინია ყველაზე მეტად? გველების. რისი? გველების. ხო, გველების. კარგია, ჰაერში მაგათ ვერ შეხვდები. კი. ვერც იმათ ვერ შეხვდები, ვინც აქ არიან ეხლა. მგზავრები არ არიან ნამდვილად. მგზავრებზე ოდნავ კეთილი არსებები არიან მგზავრებზე. მოდი აბა აირზენის წარმომადგენელო. ეს შენი ოთახია. მე შენს უბედურებას ვერ მოვისმენ, წავედი. მშვიდობით მონიკ. დუტა ჩვენ მინიშნებით შემოგვერთებით, ბიჭებო, უყურეთ მონიკას და ეცადეთ უკან ნახოთ მონიკას, თუ კი დაინახავთ მინიშნება. თუ დაინახავთ, მითხარით, სად არის რა, რომ ვიცოდე. ეხლა ყველაფერი კარგად იქნება. ხედავ რამეს? არა, ვერ ვხედავ. მოიცა ცოტა ხანი ნელა? არა, ვერ ვხედავ, სად რა არის აქ? უნდა შე ხო. შესულია მონიკა უკვე ოთახში. შემომძვერი. ძალიან სწრაფად მონიკა. შევედი. ეხლა უნდა ვნახო, ხო? ეხლა უნდა ნახო მინიშნება. მონიკა, აბა ყურადღებით. აწიე, მოკიდე ნუ. ხელი მოკიდე და არ აწიე. მეშინია, უბრალოდ აწიე, ნუ გაშინია. ვეძებ, სად აქვს ფურცელი? ხელი მოკიდე და აწიე, იმიტომ რომ აქ არ ჩანს. მე მგონი მაგათ არ აქვს. აქვთ, არ აქვთ, ჩემი და სხვაგან წადი. არ აქვს, ხო. არ აქვთ, გააგრძელე. გააგრძელე. ხო, ვეძებ. მონიკა, დრო აი მაგას აქვს, აი. აი ამას? ხო, თეთრი ქონდა. აი ამას, ხო? ეხლა მოვკიდებ ამას ხელს. ხო, აი ეგ არის. აიღე, აიღე. აიღე. შუაში დროზე, დროზე. ხო, კიდებ, კიდებ. ეგ არის, დავაი გაახირე ეგ და გაშალე ეგრევე. და გვიკარნახე ციფრები. გაშალე, აბა. გაშალე და ციფრები თქვი. გაშალე. ხო, ეხლავე. დროზე. უი, ეს ცარიელია. შემდეგი. აი ეს არის, აი. დავაი უცებ ეცი და გაითრიე ეგრევე. ხო, აი ეგ არის. ხო, დავიჭერ ეხლა, ვაიმე. არ გეშინია მოკიდე. მოკიდე, ნუ გეშინია, ხო, არა, იცი რა, ძალიან ხავსიანია და საშინელებაა. ეგ არაფერი, დავაი გახსენი მალე. ხო, აი ამაში არის ციფრები. ბოლო ციფრი არის 3 9. დავაი ჩქარა, ჩქარა, გააყენეთ, აქ მოდით. უ, რა საზიზღრობაა. ფუფ. გააგრძელო სიმართლე. არ შემიძლია, აი ეს არის, აი ვიპოვე. აი ხო, მიდი, მიდი, მიდი. ვაიმე დაიცა, ერთი წამი. გააწიე ეგრევე. ორ ცალს აქვს, ორ ცალს. ვაიმე. ეგ არის. ვაიმე რა საშინელებაა, ღმერთო ჩემო. არაფერი არ არის, არაფერს ვერ მიზამ. მოაზრე. ცოტა დრო გაქვს და ამიტომ სწრაფად ქენი. არ ექენი ოღონდ. ვერ ვშვები, ვერ ვიჭერ ვერანაირად, იმიტომ რომ ნერვიულობ. ნუ გეშინია, უკბინეთ უნდა გიკბენ. აა, როგორი მიკბინა? არა უშავს, მოაჯრე, მოაჯრე! გვერდზე გაქაჩე, გვერდზე! ჰა? გვერდზე გაქაჩე რა ეგრე. ნახე, ნახე ჯერ. ცარიელია! შემდეგი მალე. შემდეგი! მანდვეა, მანდვეა! აი ეს არა. სადაც რამდენი ქენი, ერთიც? აი ეს არის, აი ეს არის. ეგ არის, დაავლე უცებ. დაიცადე. დრო მაქვს? მიდი, დაავლე. ვაიმე. უცებ ხო, ეს არის. და ეგრე გაქაჩე. ეხლავე ერთი წუთით. მოკიდე და გაქაჩე ეგრე. დროზე გათავდა დრო. მალე დროში ვიწვევი. დავაი და გაქაჩე. შენ საზიზღარო შენა, როგორ ამკბე. აი ეგ წავოლ. და არის აქ ციფრები, არის. 2 2 1. პირველი დააყენე, 2 და 1. 2 1. გახსნე, ჩქარა, ჩქარა, აფეთქდება. თუ არ მოვიგე დრო. არის, არის! მოდი დავალდოთ მონიკას. თუ რა საზიზღრები იყვნენ? არ მეშინოდა, მაგრამ ძალიან საზიზღრები. მონიკა, მე მინდა გითხრა, რომ ამის შემდეგ შენ არაფერს აღარ მე ვიტირე შენ რო გიყურებდი და წავედი. ოჩახ მონიკა. არიზონას ყავს ძალიან გულადი თანამშრომელი. ძალიან ეშინოდა ხედავდით, მაგრამ აი, იცი რა, მიტყდინეს, მაგრამ ხო, ცალკე წამოიკარე. აბა, ვნახოთ რო კარგად ვართ. დამუნა, შენ არ ინერვიულო. რამდენი მინიშნება გაქვთ, ორი მინიშნება გვაქვს, ერთი სიტყვა, ერთი გასახსნელი და მე მგონი დრო არ დრო არ რომ გახსნათ და ალბათ თუ მიხვდებით ორი მინიშნებით, კი ბატონო. დროზე, დრო ცოტაა, ცოტა ეჭვი მეპარება. მე არ მეპარება, არაფერ შეეჭვი. ეხა მონიკამ რაც გააკეთა, იმას ბევრი ჩვენთაგანი ვერ გააკეთებს, აბა. რა გრადუსი. გრადუსი? ქარი და გრადუსი, რა შეიძლება იყოს? დროზე, დრო ცოტაა. მე მგონი არ ვიცი, გადაწყვიტეთ. გადაწყვიტეთ. ეხლა ვერ შევლენ. ის დაიზრდება. A M I N A M I N. ამინ. A M ამინ, რო ეგ სიტყვა ამინ. დაიზრდება. კი. ნუ იგე რა. დროზე, ეს უკვე დრო დაწყებულია, შეგიძლიათ შეძვრეთ. შეგიძლიათ შეძვრეთ ნელა. შეგიძლიათ შეძვრეთ დროზე. და ვინ რა ასოზე დადგება, ხმამაღლა უნდა იყვიროთ. დროზე, დროზე, დროზე. იქ წყალია მონიკა, ფრთხილად. არა, უშავს. იძევდებ? იყვირეთ ხმამაღლა. A M I N D. ერთად სიტყვა? ამინ. სიტყვა ერთად. სიტყვა. ამინდი. ეგ არის. მონიკ, დაატრიალე ვეფხვის თავი. ნუ სად არის? მეგობრებო, დრო შეზღუდულია, ჩვენ ხო დაფრთხილებ და ეცადეთ. შეგიძლიათ გამოიქცეთ, უკან შეირბინოთ. შეზღუდულები არ ხართ მოძრაობაში. მონიკა, დროზე კიბეები, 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 მონიკა. ჩქარა, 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 ჩქარა. აი, ჩაღარ და გაიქეცი უკან. ჩქარა, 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 გადახდი გურინა. გიორგი, დროზე, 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 დროზე. ბიჭებო! დროზე! კარგია, კარგია, პერიკულია. მონიკა ჩაუყარეს რა, მონიკა. დრო შეზღუდულია. მონიკა ჩაუყარე, ერთმა დაიკავე, მეორე ჩაუყარე. გიორგს დაიკავე და ირას უკვე ჩაგიდე. ყოჩაღ, მონიკა მუშაობს არაჩვეულებრივად. აი ზენამ უნდა იამაყოს, რომ აი ესეთი თანამშრომელი იყოს. ყოჩაღ, მონიკა, ყოჩაღ. დროზე, დროზე, კი, კი. ყველაფერი კარგად ჩანს. ვის სათე როგორ უჭირავს. მალე კარები დაიწყებს დაკეტვას. მონიკა დაიკავე, ხელი და გიო ჩაგიდე. კი, გიო ჩაგიდე. აი ამ სინაში. ჩქარა ბიჭებო, სწრაფად. კარგია, ჯერჯერობით სეირნობა შეგიძლია. ერთი. კარები იკეტება. კარები იკეტება. მონიკა. დამოკლავ დროზე! დროზე! მოდით, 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 თქვენ ყველა ძალიან კარგად ხართ მოდით, მოდით, აქ მოდით. მოდით, მოდით. ადგილებზე. თამაში დასრულებული. აზორ გავათავისუფლოთ უკვე ორი კაცი დარჩით, გამოიყვანეთ თქვენი მეგობარი თანაგუნდელი მე გამატარებთ. კი ბატონო. თამარა, როგორი იყო ციხეში? ცოტა მოვიგეთ. თვითმფრინავში ჯობია თუ ციხეში? თვითმფრინავში. კარგი, მოდი. ფორტ თუ თვითმფრინავში? თვითმფრინავში. ესე იგი არ ღალატობენ თავის პროფესიას. ანზორ ჯუმბერი, ვნახოთ ერთი რამდენი მოიპოვეს, რამდენი სოლიდური თანხაა გამოტანილი, მოდი ვნახოთ. ვნახოთ აბა. 3090 ლარი. არ. არ ვიცი, არ ვიცი. ჯერჯერობით რაც აქამდე მოუგიათ, ყველაზე მეტია და ვნახოთ მერე რას იზამთ. აუ, მაგრები ვარ. მაგრები ხართ. ორი მინიშნებით და ორი დატყვევებულით. გილოცავთ. ორი არა, ერთი. ერთი დატყვევებული, ბოდიში, მე უკვე დავიბენი ისე მიხარია. რაში დახარჯავთ ფულს? ძეგვის ბავშვთა სახლში უნდა გადავრიცოთ. გადასარევი გადაწყვეტილება. ესე იგი, ყველანი ჩამოხვედით იმისათვის, რომ ქველმოქმედებას შეწიროთ თქვენი ჯანმრთელობა და რა ვართ ეს ქართველები? არც ერთმა. დიდი მადლობა ამისათვის თქვენ, დიდი მადლობა რომ ითამაშეთ. მე კი მინდა შევახსენო ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ეს იყო თამაში ბოიარდის ციხესიმაგრე, მე და ნანიკო გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, ჩვენ სხვა არს შევხვდებით ერთმანეთს, ისევ სხვა ქვეყნიდან, ისევ ამ ციხესიმაგრეში. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. ნახვამდის. კარგად. ეი პოსეიდონ, ზღვის და სტიქიის მბრძანებელო, კრონოსისა და რეას ძეო, ზევსის ძმაო, დაბლად სალამს გიცემ. ეს ასპარეზობა შენი ბრძანებლობითა და წალავით გასრულდა. ქარბუქისა და ზღვის ბობოქრებისა და ბრძინვარების გარეშე. ეჰე, პოსეიდონ გმირო და უწნელო. მეტად მივაწვიმე ჩემი ხმა.